ყველაზე მარიტა მარიტებს შორის. მე ხმამაღლამი შემიძლია ვთქვა, მე არც ჩემი შვილის, არც ჩემი წვება, არც ჩემი ყოფილი დედამთილის და არც არავის, იმიტომ რომ მართლა ესე მოხდა მე და ჩემს პირველ ქმარ შორის. ყველაზე მძიმე პერიოდი მის ცხოვრებაში. წამების ქვეშ ვიყავი და აბსოლუტურად ავად ვიყავი უბრალოდ. უბრალოდ, ვინ იდგა მის გვერდით? რატომ დაანგრია ოჯახი, ვინ უყვარდა ყველაზე მეტად და რას არ პატიობს საკუთარ თავს? გულახდილი პასუხებისთვის მიღებული პრიზი. ეს სამეული გავატანოთ სახლში ქალბატონ ლიკას. გადაცემის მეორე ნაწილში. მე მინდა ვთხოვო მშობლებს, რომ ცოტა ხნით, 16 წლამდე ასაკის ბავშვები ტელევიზორებს გაარიდეთ. ეროტიკა თუ არა თამამისი იყო ქართული კინოს ისტორიაში, პრემიერა გადაცემაში. ცუდი რამე იყო ხალხო. მეგობრებო, მე უფრო კარგად გვაჩნიათ. და მოულოდნელი კითხვა რეჟისორს. მე მაინტერესებს, შოტიკოს ყარებია თუ არა ნიკა ქავჟარაძე. გადაცემის მესამე ნაწილში კინოდმცოდნე, რომელიც ქართულ ფილმს და თავად გადაცემის წამყვანს აკრიტიკებს. ჩემი გადაცემა უკვე საახალწლო რეჟიზე გადადის. ვიყურეთ და მხიარულად შევხედოთ ახალ წელს ჩვენთან ერთად.